გამარჯობათ თქვენ უყურებთ მთავარს 10-ზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგაცნობთ. თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორს 4-წლიანი ვადა ამოეწურა. ნანა შარიქაძემ Facebook-ზე ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა, სადაც 4-წლიანი მუშაობა შეაჯამა და თქვა, რომ კონსერვატორიისთვის აკადემიური თავისუფლება და ავტონომიურობა კვლავ გამოწვევად რჩება. სწორედ ნანა შარიქაძე იყო ერთ-ერთი, ვისაც თეა წულუკიანის რეპრესიული რეფორმები შეეხო. კულტურის მინისტრმა კონსერვატორიის რექტორის არჩევნების წესი შეცვალა და პირდაპირ თქვა, რომ მართველის შეცვლას აპირებდა. მანამდე კი შარიქაძე იყო ასევე ერთ-ერთი, ვინც მწვავედ აკრიტიკებდა კულტურის სფეროში თეა წულუკიანის მიერ გატარებულ რეფორმებს და თავის კრიტიკულ პოზიციას ღიად აფიქსირებდა. არ მახსენდება ბოლოს როდის მუშაობდით მშვიდ კეთილგანწყობილ გარემოში, მაგრამ მახსენდება კულტურის სამინისტროში დახურულ კარს მიღმა შეხვედრა, რომლის მსგავსიც მხოლოდ არქივში მაქვს წაკითხული. ხედელობაში მაქვს 2023 წლის 11 აპრილი და მისი შემდგომი პერიოდი, ურთულესი პერსონალურად ჩემთვის. იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩემთან ერთად ესწრებოდნენ იმ შეხვედრას და ალბათ იმათთვისაც, ვინც ამ ომში ბრმაია რაღაც გამოიყენეს, ან თავიანთი სურვილით გამოაყენებინეს თავი. ჯერა რომ მოვადრო, როცა 11 აპრილის შეხვედრაზე მყოფნი იტყვიან, რომ იქ არ ყოფილან. და მაინც ვფიქრობ, რომ დიდი ფასი იმ დღეს თქვენ გადაიხადეთ. ჩემს აზრზე კვლავაც ვრჩები, რომ აკადემიური თავისუფლება და ავტონომიურობა კვლავ გამოწვევად რჩება კონსერვატორიისთვის, როგორც არ უნდა შეიფუთოს ის. რეფორმა კი ნამდვილად გასატარებელია, ოღონდ სისტემაში და ურიგო არ იქნებოდა მისი კულტურის სამინისტროდან დაწყება. უკვე მესამე წელია მშობლები საჯარო სკოლების მშენებლობის დასრულებას მოითხოვენ. ნაძალადევის რაიონში ჯერ კიდევ არ არის დასრულებული 5 სკოლის მშენებლობა. მოსწავლეებს კი საცხოვრებელის სახლიდან მოშორებით სპეციალური ტრანსპორტით უწევთ სიარული, რაც დამატებით დროსთან და ხარჯთან არის დაკავშირებული. ბავშვების მშობლები აქციებს ანონსებენ და მოითხოვენ მშენებლობის შემსრულებელი კომპანიების პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს, რადგან ეჭობენ, რომ საქმე არაკომპეტენტურობასთან და კორუფციულ გარიგებებთან Not. ეს არის მშობლების მხრიდან უკიდურესი ნაბიჯი, არავის არ სიამოვნებს გამოსულ აქციების გამართვა, რა თქმა უნდა ყველა მიესალმება მშენებლობას, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, მაგრამ ეს არ უნდა ხორციელდებოდეს წლების განმავლობაში, არ უნდა ჭირდებოდეს ერთი სამსართულიანი სკოლის აშენებას 3-4 წელი. პარალიზებულია ნაძალადევის რაიონში სწავლის პროცესი და ანალოგიური მდგომარეობაა თბილისის ბევრ რაიონში. ყველა ტენდერი აბსოლუტურად მოგებული აქვს ერთ კომპანიას, ეს არის შპს Time Service. სახელმწიფო ბიუჯეტიდან მათთვის გადახდილია დაახლოებით 15 მილიონი ლარი. სახალხო დამცველმა ეგრეთ წოდებული კარვების კანონი შესაძლოა საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივროს. მანამდე კი ლევან იოსელიანმა 3 მოსმენით მიღებული კანონპროექტი ეუთოოდირს გადაუგზავნა და პასუხის მოლოდეიშია. ოპოზიციამ მორიგ რუსულ კანონს თავისუფალი სიტყვის შეზღუდვისა და გამოხატვის თავისუფლების ჩახშობის მცდელობა დაფასებს. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტის მხრიდან კანონზე ვეტოს დადება გამართლებული არის, თუმცა ოცნების ხელისუფლებას არც მისი დაძლევა გაუჭირდება. ამიტომ კანონი ჩაგდების ერთადერთ გზად ოცნების ოპონენტებს დასავლეთის შეფასებები და ვენეციის კომისიის შენიშვნები მიაჩნიათ. ეს კანონი აძლევს უფლებას პოლიციელს, დისკრეციულ უფლებას, შეუზღუდვა უფლებას, რომ თვითონ გადაწყვიტოს სად არის საფრთხე და შესაბამისად დააშალოს манифестация, დაიჭიროს манифестантები, ჩამოართვას ის ინვენტარი, რომელიც არის, ეს იქნება სცენა, ხმის გამაძლიერებელი კამერა, ვიდეოკამერა თუ ასე შემდეგ. ვემხროდით ვეტოს. პრეზიდენტის ეს ნაბიჯი არის სწორი, ეს ნაბიჯი არის პოლიტიკური ნაბიჯი. კანონი, რომელიც კარვებს კრძალავს და არარეგულირებს ამ ბომბების ჩადებას, არის თავის შინაარსით აბსურდული. კარგია, რომ ქალბატონმა პრეზიდენტმა ამას მაინც დაადო ვეტო, თუმცა ქართულ წრემას ყავს საკმარისი დეპუტატები, რომ გადალახოს და ერთადერთი გზა, რომელიც დარჩა, რომ ქართულ წრემას უკან წააღებინებს ამ კანონს, ალბათ იქნება, რომ ან ვენეციის კომისიამ, ან დასავლეთიდან რაც ესეთი შეფასებები წამოვიდეს. ქართულ ოცნებას ოპოზიციურად განწყობილი ტელევიზიებისთვის ცენზურის დადება და მათი გაჩუმება უნდა. სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების წინააღმდეგ მორიგი იერიში კი ხელისუფლება საბოლოო ჯამში ძალიან ძვირად დაუჯდება. ასე აფასებენ ოპოზიციაში მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს და დარწმუნებულნი არიან, რომ ინიცირებული კანონპროექტი მაუწყებლობის უფლებამოსილებას მნიშვნელოვნად შეზღუდავს. ინიცირებული კანონპროექტი ზღუდავს მაუწყებლების უფლებამოსილებას, ფაქტობრივად ავიწროვებს, ახასიათებს მას ის სულისკვეთება, რაც რეალურად ხდება რუსულ კანონს და მიზანი არის ოპოზიციური მედიის განადგურება, შევიწროება და ეს არის ქართული ოცნების გაცხადებული კამპანია. ეს არის ძალიან ცხადი ცენზურის დაკანონებების მცდელობა, თავისუფალ სიტყვაზე და გამოხატვის თავისუფლებაზე მორიგი ერიში ქართული ოცნების მხრიდან, რომელიც ძალიან ძვირად დაუჯდება ამ ხელისუფლებას და ბუნებრივია ვერ გამოიღებს შედეგს, რადგან ადამიანებს და მათ თავისუფალ სიტყვას ეს ხელისუფლება ამ რუსული და ძველმოდური მეთოდებით ვერ გააჩერებს. სულ უფრო იზრდება საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროპის ქვეყნებიდან დეპორტაციის საფრთხე. ქართველების სამშობლოში დაჩქარებული წესით გამოშვებაზე ახლა უკვე გერმანიის კანცლერი ალაპარაკდა. ოლაფ შოლცი გერმანული გამოცემა შპიგელისთვის მიცემულ ინტერვიუში პირდაპირ ამბობს, რომ გერმანია არალეგალური მიგრანტების მიმართ კონტროლს გაამკაცრებს. ქართველი პოლიტოლოგები დარწმუნებულნი არიან, რომ რადგან ბოლო დროს საქართველოს მთავრობა ევროკავშირს უმტკიცებს, რომ საქართველო უსაფრთხო ქვეყანაა და ადამიანის უფლებები დაცულია, გერმანიას კიდევ უფრო მეტი არგუმენტი ექნება იმისთვის, რომ თავშესაფრის მთხოვნელი ქართველები გამოაძევოს. საქართველოსა და მოლდოვის კლასიფიცირებას უსაფრთხო ქვეყნებად ვახდენთ. ორივეს ევროკავშირის წევრობას ურს. შესაბამისად შეუძლებელია დავასკვნათ ამ ქვეყნებში სისტემური დევნის არსებობა. ვაძლიერებთ ევროკავშირის გარესაზღვრების დაცვას, რათა ევროპაში ნაკლები ხალხი შემოვიდეს და შევთანხმდით ევროკავშირში სოლიდარობის ახალ მექანიზმზე. ტოვილები დარეგისტრირდებიან პირველ ქვეყანაში, სადაც შევლენ გერმანიისკენ დიდ მასებად დაძვრის ნაცვლად, სანაცვლოდ მათ სამართლიანად გადაანაწილებენ ევროპაში. ევროპარლამენტი იმედია ამ მექანიზმს მომდევნო თვეებში მიიღებს. სომხეთის საქართველოში სამშვიდობო მოლაპარაკებების გამართვაზე უარს ამბობს და აზერბაიჯანთან მოლაპარაკებებს ევროკავშირში მოითხოვს. უკავშირდება თუ არა ფაშინიანის სკეპტიციზმი საქართველოს საგარეო ვექტორის მკვეთრ ცვლილებას. პოლიტოლოგები პირდაპირ ამბობენ, რომ ახლა საქართველო მეზობელი ქვეყნებისთვის მყარ საყრდენს აღარ წარმოადგენს, რადგან ჩვენი ქვეყნის მიერ აღებული საგარეო კურსი ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. რეგიონული თანამშრომლობის 3+3 ფორმატის შეხვედრაში კი საქართველო მონაწილეობას არც წელს მიიღებს. Შეხვედრა დღეს თეირანში გაიმართება. Ratăm că au aris omchetma. Sacartul ușașu am avut misiaze. Vune privia, deci în apălanze modi sunt oblobisacitri. Ca un dinare ikidan rombolutue bismanzel de sacartul ușeli suple basulu propoziționire psrogurz rusetis partneri. Mașini ratom ireps omchetimonațele obas am format și. Arda găut desrom omchetis tuisi Iran Italia niștolovan partneri. O ese xelagebit omcheti ruset tanertad Iran sat. Კიდევ ერთ დააკარგულ ქართველ ებრაელს ისრაელში ამ დრომდე ეძებენ. შლომი კიკოზაშვილი მუსიკალური ფესტივალის დაცვის თანამშრომელი იყო. ის ჰამასის თავდასხმის დღეს მუშაობდა. მას შემდეგ კი მასთან კავშირი გაწყდა.